Мен მივდივარ 15 ნოემბერს აქციაზე, იმის გამო, რომ ჩემი ხმა შეუერთდეს ახალგაზრდების ხმას და რომ ჩვენ ახალგაზრდები არასოდეს შევეგუებით აფხაზეთის ანექსიას. Мен მივდივარ 15 ნოემბერს აქციაზე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ეროვნული აქცია და მინდა რომ შევუერთდე პატრიოტებს და ერთად დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი და არ ჩვენ არ ვეგუებით აფხაზეთის ანექსიას. მოგესალმებით. მე მინდა მოუწოდო ყველას ყველა ქართველს, არა ქართველს, საქართველოს მოქალაქეს 15 ნოემბერს მოვიდეს აქციაზე რუსთაველზე. იმიტომ რომ ყველას მთელ მსოფლიოს გავაგებინოთ, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო არის საქართველო. იმ ფონზე რომ ხელისუფლება საერთოდ ხმას არიღებს და სუფთა პრორუსულ პოლიტიკას ატარებს, ჩვენ ქვეყანას დიდი საფრთხეელოდება და მინდა რომ კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი ყველა ქართველს. ყველა საქართველოს მოქალაქეს მოუწოდებ მოვიდეს 15 ნოემბერს და დადგეს იქ, სადაც საქართველოს ღირსება და მომავალი ბედი წყდება. რუსეთსა და აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ ხელშეკრულების გაფორმება გამოიწვევს აფხაზეთის საბოლოო ანექსიას, რაც ჩვენი ქვეყნის ინტერესების, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას გამოიწვევს. ამიტომ ჩვენ ნებისმიერი მექანიზმით უნდა შევებრძოლოთ ამ ყველაფერს. მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური გაერთიანების ინტერესებში შემავალი რაიმე აქცია. ეს არის ჩვენი ქართველი ერის ერთიანი აზრის გამოხატვის თავისუფლება და სწორედ ამიტომ მე მოუწოდებ ყველა ქართველს, არ დავუთმოთ მტერს, ჩვენი წინაპრების სისხლით გაჟღენთილი მიწა და დავდგეთ ერთად 15 ნოემბერს 16 საათზე ვარდების მოედანზე. მოგწობთ, მე ვარ რუსუდან ხორავა, აფხაზეთიდან დევნილი. მე 15 ნოემბერს მივდივარ აქციაზე, რადგან მინდა გავაპროტესტო ჩვენი ხელისუფლების უმოქმედობა. მინდა უთხრა არა ანექსიას. მე მინდა დავბრუნდე საკუთარ მიწა-წყალზე და მქონდეს შესაძლებლობა ვიცხოვრო იქ, სადაც დაიბადნენ ჩემი მშობლები, სადაც გაიზარდნენ ჩემი ახლობლები, ნათესავები და მე მინდა დავბრუნდე აფხაზეთში. ამიტომ საქართველოს ყველა მოსახლეს მოვუწოდებ განურჩევლად იმის, არის თუ არა იგი დევნილი და განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა. მოდით აქციაზე და უთხარით ანექსიას არა. მე ჩემ მეგობრებთან ერთად თავისუფალი ზონიდან მივდივარ ვარდების მოედანზე, რათა გავაპროტესტო ხელისუფლების უმოქმედობა. მე 15 ნოემბერს მივდივარ აქციაზე, რათა გავაპროტესტო რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების უკანონო მიწათება და ანექსია. ნათლად ჩანს, რომ დღესდღეობით დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება არაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ანექსია შეაჩეროს. მოუწოდებ ყველას, ჩემს მეგობრებს, ნაცნობებს, ახლობლებს, ყველას, აბსოლუტურად ყველას. ეს ისეთი საკითხია, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ბედი წყდება. მოგზანით ყველა 15 ნოემბერს აქციაზე. მე მივდივარ 15 ნოემბრის აქციაზე, იმიტომ რომ მენატრება აფხაზეთი. მე ჩემი ბავშვობა აფხაზეთში მაქვს გატარებული. მე მენატრება ჩემი გალი, მე მენატრება ჩემი სოხუმი, მე მენატრება კოდორის ხეობა, მე მენატრება გუდაუთა, მენატრება გაგრა, მენატრება მთელი აფხაზეთი, მენატრება კოდორი, მენატრება, არ ვიცი, ყველაფერი რაც აფხაზეთთან არის დაკავშირებული, მენატრება აპრა, მენატრება ამრა, მენატრება რუსულ სიტყვას გამოვიყენებ ჩერდაკი, მენატრება სოხუმის ქუჩები, მენატრება ბოტანიკური ბაღი. მე მივდივარ 15-ში, იმიტომ რომ ხედავ ხელისუფლების დანაშაულებრივ უმოქმედობას და მე მინდა ქართველმა ხალხმა და ჩემი ხმა შევიტანო ამაში. ერთად გავაფრთხილოთ ხელისუფლება. დანაშაულებრივი უმოქმედობის გაგრძელების შემთხვევაში ხალხი წაგლე კავთ ბატონებო. მე როგორც საქართველოს მოქალაქე თავს ვალდებულოთ ვთვლი, მივიდე 15 ნოემბერს დაგეგმილ აქციაზე, რათა გავაპროტესტოს რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაცია. პუტინის რუსეთი უკვე ღიად და ოფიციალურად აპირებს აფხაზეთის დაკანონებას და ანექსიას. ეს არის ჩემთვის როგორც რიგითი ქართველისთვის მიუღებელი. ამიტომ მე მივდივარ 15 ნოემბერს და თითოეულ ახალგაზრდას ნიშნულობა არ აქვს რომელ პოლიტიკურ პლატფორმაზე იმყოფება, როგორი პოლიტიკური შეხედულება აქვს. მოუწოდე მოვიდეს 15 ნოემბერს და უთხრას ჩვენთან ერთად რუსეთს არა ანექსიას და დავანახოთ მთელ მსოფლიოს, რომ კონკრეტულ საკითხებში ვართ მთელი ქართველი ახალგაზრდა მთელი ერი ერთიანი. 15 ნოემბერს იმიტომ მივდივარ აქციაზე, რომ გავაპროტესტო ხელისუფლების დანაშაული მოქმედება და ხელი შეუშალო მას რუსეთთან კოლაბორაციულ მოქმედებაში. Thank you.